დაგვიერთდება ბას სტუმარი უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი ლევან ბერძენიშვილი, რომელთანაც საუბარს დავიწყებ რუსთავი ორის თემით. ბატონო ლევან, საღამოშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ბატონ ლევან, არის თუ არა რესპუბლიკელების საღამოშვიდობისა, ბატონ ლევან, არის თუ არა რესპუბლიკელების პოზიცია რუსთავი ორის თემასთან დაკავშირებით შუაშისტური? აი თუ შეიძლება მოვიშველიო ბიძინევანიშვილის მიერ ქართულ პოლიტიკაში დამკვიდრებული ეს ფრაზა. რესპუბლიკელების პოზიცია ამ საკითხზე არის გულწრფელი. მე არ ვიცი, ვინ როგორ შეფასებას მისცეს. მაგ ტერმინს საერთოდ არ ვიცნობ. ის არასელექსიკონო სიტყვა, ჯერ არ არის ქართული ენა მაგ სიტყვით გამდიდრებული, თუმცა კი ხმარობენ. არა, რუსთავი ორის შესახებ რესპუბლიკელების აზრი არის კანონიერი, სამართლიანი და ჩვენი აზრით ძალიან ახლოს არის სიმართლესთან. ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგად გაირკვა, რომ ჩვენი შეფასებები ემთხვევა ძირითადად დემოკრატიული სამყაროს შეფასებებს. ბატონო ლევან, გაუგებარი და ორჭოფული არის ქართული რესპუბლიკელებისა და ბატონო ლევან, გაუგებარი და ორჭოფული, აი მამუკა არეშიძემ განაცხადა, რომ რესპუბლიკელების პოზიცია რუსთავი ორთან დაკავშირებით არის გაუგებარი და ორჭოფულიო. მამუკა არეშიძის შეფასება ჩემთვის არის გასაგები და არ ორჭოფული. მამუკა არეშიძის შეფასება არ მაინტერესებს, მართალი გითხრათ. რა არის გაუგებარი? ჩვენ მიგვაჩნია, რომ ის გადაწყვეტილებები, რომელიც იქნა ნაჩქარევად მიღებული, არ უნდა იყოს მიღებული არც ერთი მხრიდან. არ უნდა დაიძაბოს ვითარება იმ დროს, როცა საქართველოს არ უნდა აინტერესებდეს პრესის თავისუფლების შეზღუდვა. რა არის გაუგებარი და ორჭოფული? კარგად არ მესმის, მაგრამ იცით რა, მე არ გამოვეკიდებოდი ახლა ამა თუ იმ ექსპერტის შეფასება. ჩვენი აზრი თქვენ იცით. ჩვენ მიგვაჩნია, რომ რუსთავი ორი უნდა იყოს ეთერში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ არც საკონსტიტუციო სასამართლომ და არც ჩვეულებრივმა სასამართლომ რომელიმე მხარეს არ უნდა მოახდინოს გადახრა. ესე სრულიად მარტივად გეუბნებით, არავითარი ორჭოფობა ამას არ ჭირდება. სრულიად გარკვეულია, არც ერთმა მხარემ პოლიტიკაში არ უნდა მიიღოს მონაწილეობა, ყველა უნდა იყოს იქ, სადაც არის მისი ადგილი და ჩვენ მათ საქმიანობაში არ უნდა ჩავედიოთ. ეგ ასო. გასაგებია, ბატონ ლევან, კრიტიკის საფუძველი გახდა პარლამენტის თავმჯდომარის ის შეფასება, რომლის მიხედვითაც საერთო სასამართლოები ქართულ ოცნებას უჭერს მხარს და საკონსტიტუციო სასამართლო კი ნაციონალურ მოძრაობას. ეს მართლაც ასეა, როგორ ფიქრობთ თქვენ? მე ფიქრობ, რომ არის გარკვეული მიკერძოება ერთ და მეორე შემთხვევაში. ოღონდ ეს არ ეხება მთელ სასამართლოს და ეს არ ეხება ყველა საკონსტიტუციო მოსამართლესაც. ასე ზოგადად არავის არ უთქვამს, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევაში დიახ, ჩვენ გვაქვს ეჭვი და პარლამენტს აქვს ეჭვი, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ზოგიერთი მოსამართლე მიკერძოებულია. ჩვენ მხარე ვართ მაგ, ჩვენ როგორც პარლამენტი კი არ მონაწილეობთ, ანუ მხარე ვართ მაგ დავაში საკონსტიტუციო სასამართლოში და სრული უფლება გვაქვს აცილებაც მოვითხოვოთ, ეჭვიც გამოვთქვათ და ასე შემდეგ. ეს არ არის ჩარევა მათ საქმიანობაში, თუ ჩვენი საკითხი ირჩევა, ჩვენ ერთ-ერთი მონაწილე მხარე ვართ. გასაგებია, საკონსტიტუციო სასამართლომ სულ ამ წუთებში გავრცელდა ინფორმაცია, რომ დასრულდა სხდომა და საკონსტიტუციო სასამართლომ არ მიიღო წარმოებაში თქვენი სარჩელი, პარლამენტის სარჩელი და აცილება არ მოახდინა ორი მოსამართლეს, რომელსაც თქვენ ითხოვდით. ბატონო ლევან, საინტერესო იქნებოდა ალბათ ეს მაყურებლისთვისაც აქნა გამომდინარე, ამაზეც თუ შეიძლება თქვენი შეფასება საინტერესო იქნება. სამწუხაროდ ეს ასეც იყო მოსალოდნელი, უბრალოდ ჩვენ ყველა წესის დაცვით, როგორც გვაქვს კანონიერი უფლება, ვთქვით, რატომ გაგვიჩნდა ესეთი მოსაზრება და საქართველოს პარლამენტმა, რომელიც მაღალკვალიფიციური იურისტებითაც არის დაკომპლექტებული, შეიტანა ეს და განიხილეს და არ მიიღეს. ნუ ასე ხდება ხოლმე, მაგრამ ჩვენი ეჭვი ამით არ გაქარწყდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ის კოლეგია, რომელზეც არის ლაპარაკი და ის მოსამართლეები, რომელზეც არის ლაპარაკი, არა იმიტომ, რომ ვინმე ვინმეს იცნობს ან ვინმე ვინმეს მოადგილე იყო, როგორც პრესამ მარტო ეს დაიმახსოვრა ჩვენი განცხადება, არამედ იმიტომ, რომ არაორაზროვანი და სხვადასხვა შემთხვევაში განსხვავებული გადაწყვეტილებები მიიღო ამ მოსამართლემ, მიიღეს ამ მოსამართლეებმა და შექმნეს სრულიად საფუძვლიანი ეჭვი, რომ მიკერძოებულები არიან, მეტი არაფერი. ახალი შუამდგომლობა დააყენა პარლამენტმა საკონსტიტუციო სასამართლოში, რომ ეს საქმე გადაეცეს საკონსტიტუციო პლენუმს, მთლიანად გადაეცეს პლენუმს ამ საქმის განხილვა. ბატონ ლევან, ანუ რა შედეგს ველოდებით? ან რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება საკანონმდებლო ორგანომ?
იმიტომ რომ საკანონმდებლო ორგანო გამოიყენებს მის ხელთ არსებულ ყველა კანონიერ საშუალებას თავისი ეჭვი რომელიც აქვს ის რამენერად გაფანტოს და კოლეგიას და თუ არ ვენდობით რომელიმეს მთელ პლენუმს და მთელ შემადგენლობას 9 მოსამართლეს უფრო ვენდობით აქ არაფერი არ არის განსაკუთრებული და როგორ ფიქრობთ გადაწყვეტილება როგორ იქნება როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო ამ შუამდგომლობას მაინც დააკმაყოფილებს როგორ ფიქრობთ მე რა რამოლოდინი გაგვთ ბატონ ლევანი არ გამოვრიცხავ მაგრამ ჩვენ მე არათნერი მოლოდინი არ მაქვს, იმიტომ რომ მე არავარ იურისტი და მე ვერ ჩავიხედავ ახლა მათ საკონსტიტუციო მოსამართლეების გუნდში, იმიტომ ვაყენებთ რომ მათ უნდა გადაწყვიტონ მათი აქვს საბოლოო სიტყვა. მოლოდინი ჩვენ გვაქვს, მოლოდინი ჰქონდა რომ ჩვენს საჩივარს ჰქონდა საფუძველი, ამიტომ იმასაც ველოდით რომ შეიძლება და აცილება მიეღოთ, ახლა იმასაც ველოდებით რომ შეიძლება კოლეგიიდან გადასცენ პლენუმს, ნახოთ ეს ჩვენს ხელთ არ არის. კარგი, ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო. ბატონ ლევანი, რესპუბლიკელები ბოლო პოლიტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით თითქმის ყოველთვის ღიად აფიქსირებთ ოცნებისაგან რადიკალურად განსხვავებულ პოზიციას. ხომ არ შეიძლება ვიფიქროთ, რომ რესპუბლიკელები კოალიციიდან გამოსვლას აპირებთ? თქვენ რამდენჯერმე თქვით კიდეც, რომ გადაწყვეტილება ყრილობაზე დეკემბერში გააჟღერებთ. ანუ ეს საკითხი პარტიაში აქტიურად განიხილება? მე რაღაცა ვერ მიხსენებ ვერც ერთ შემთხვევას, როცა ოცნებისგან განსხვავებული რამე გამოვთქვით. ჩვენ რაც თქვით რუსთავი ორთან დაკავშირებით, სიტყვა ბატონ ლევანი, აი თუნდაც სასამართლო გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რუსთავი ორში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. სასამართლო გადაწყვეტილებას დიახ, მაგასთან დაკავშირებით, მაგალითად, ქალბატონმა ანა მირატაძემ სიტყვასიტყვით იგივე თქვა, ასე რომ მე არ ამგონია, რომ აქ რამე გამორჩევა იყოს. არ არის ეს პრობლემა ჩვენს კოალიციაში, განსხვავებული მოსაზრებები შეიძლება იყოს. რაც შეეხება იმას, რომ სადმე რომელიმე დონეზე ჩემს პარტიაში განიხილებოდეს კოალიციიდან გასვლის საკითხი, თუ დამიჯერებ და თუ მე ვიცი ჩემი პარტიის შესახებ, თუ მაქვს ინფორმაცია, არ განიხილება. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ გვაქვს ყრილობა, ეს მართალია, ჩვენ ვარ დემოკრატიული პარტია, იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ შიდა პარტიული დემოკრატია გვაქვს, იქ არის კენჭისყრები, იქ არის არჩევნები, იქ არის ელექტრონული არჩევნები და ყველა გადაწყვეტილებას ჩვენ შესახებ სად ვართ, ვისთან ვართ, ვინ ვართ და ასე შემდეგ და ყველას ფერს იღებს ყრილობა. მაგრამ ყრილობაზე ვიღაცა ხომ უნდა დააყენოს საკითხი და საკითხი არ დგას. ჩვენ პირიქით გვინდა რომ გავაძლიეროთ კოალიცია და რესპუბლიკელების ხופნით კოალიცია არ სუსტდება, პირიქით ძლიერდება. ამაში დაწუნებული რო არ ვიყო, ჩემი ადგილი იქ არ იქნება. გასაგებია. თუმცა რა შეიძლება მოხდეს, რომ რესპუბლიკელებმა დატოვონ კოალიცია, ანუ შემიძლია დაგისვათ ეს შეკითხვა, შეიძლება დავაპირებდეს და კარგი, გადავიდეთ მაშინ სხვა თემაზე, ბატონ ლევანი. დროებითმა მართველებმა რუსთავი ორის თემას დაუბრუნდათ ხოლმე. დროებითმა მართველებმა ჩვენ რაღაცა ფუნქციებს ეთყობა ის. არა, შეკითხვას გისვამთ უბრალოდ თქვენს განაცხადეთ ეს, რომ დეკემბერში გადაწყდება ეს საკითხი, დარჩებით თუ არა კოალიციაში, აქედან გამომდინარე დაგისვით ეს შეკითხვა. კარგით, გადავიდეთ რუსთავი ორზე ყლა. არა, დეკემბერში უბრალოდ ყრილობა გვაქვს. დიახ. რაღაცა კიდევ იმას ამბობდა, მაპატიეთ რა, თუ შეიძლება მე რა განვაცხადე, მე თვითონ გეტყვით რა. დეკემბერში ყრილობა გვაქვს, რომელსაც ყველაფრის გაკეთება შეუძლია, მაგრამ ეგ საკითხი არ დგას მეთქი და თუ გნებავთ, თქვენ დააყენეთ, შემოდით პარტიაში და დააყენებინეთ. გასაგებია ბატონ ლევანი. დროებითმა მართველებმა დიდი მადლობა შემოთავაზებისთვის. დროებითმა მართველებმა ფუნქციების გადაბარება ზაალ უდუმაშვილს შესთავაზეს დღეს რუსთავი ორის დროებითმა მართველებმა. თუმცა ზაალ უდუმაშვილმა ამ შემოთავაზებაზე უარი განაცხადა. შეიძლება რომ კიდევ დაიძაბო სიტუაცია, როგორ ფიქრობთ? არის ქვეყანაში სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხეზეც საუბრობენ. მაინტერესებს თქვენი პოზიცია და როგორ არ უნდა გავით არდეს მოვლენები, ბატონ ლევანი, რომ კიდევ უფრო უარყოფითად არაისახოს ეს მართველი უმრავლესობის საქმიანობაზე. ну პირველეს ყოვლისა ჩვენ მე აბსოლუტურად არანაირ კომენტარს არ გავაკეთებ დროებითი მართველებისა და უდუმაშვილის დიალოგზე, იმიტომ რომ ეგ ნამდვილად არ არის არც ჩემი და არც პარლამენტის საქმე. რა შეეხება დაძაბულობას, დიახ, ჩვენ მომხრივართ იმისა, რომ დაძაბულობა არ იყოს და თუ ასეთი გადაწყვეტილება არა, სასამართლო გადაწყვეტილებებით დავარეგულიროთ ყველაფერი ისე, რომ მშვიდობიანად გავიაროთ ის გზა, რომელიც გასავლელი გვაქვს ყველას, მათ შორის ევროპული ინტეგრაციის მხრივ, იმიტომ რომ ასეთი შიდა დაძაბულობები ხელს არ უწყობს ქვეყნის საგარეო წარმატებებს.
ამ თვალსაზრისით მე მგონი ყველა შეთანხმებული უნდა ვიყოთ და პატარა წარმატებები ქვეყნის შიგნით არ უნდა ვაქციოთ ქვეყნის საგარეო პოლიტიკისთვის პრობლემას. ასევე, თუმცა მართველი უმრავლესობა საუბრობს, რომ ეს არის სამართლებრივი დავა და წართმეული ქონება უნდა დაუბრუნდეს ქიბარ ხალვაშს. ამაზე რას გვეტყვით? არ უნდა დაუბრუნდეს დავა თუ არ დაუბრუნდეს ქონება თუ კი? ვინ კამათობს? არავინ არ კამათობს იმაზე, რომ ეს არის სამართლებრივი დავა, მეც გეუბნებით, რომ სამართლებრივი დავა, რომელიც უნდა მიმდინარეობდეს სამართლებრივად დავა. არ უნდა იყოს სწრაფი და გაუაზრებელი გადაწყვეტილება არც ერთი მხრიდან და არ უნდა იყოს მიკერძოება. ბატონ ლევან, რასაც ახლა აქვს ადგილი, სწრაფი და გაუაზრებელ გადაწყვეტილებას. ბატონო, მიკერძოება არ უნდა მოხდეს. სწრაფი და გაუაზრებელი გადაწყვეტილება ახლა ერთის. ბატონ ლევან, არ უნდა იყოს სწრაფი და გაუაზრებელი გადაწყვეტილებები. კიდე პინგ-პონგი არ უნდა იყოს სასამართლოებს შორის. ამას გეუბნებით. ნელა აუღელვებლად უნდა ვიმჟელოთ, უნდა დავიცვათ როგორც საკუთრების უფლება, ისე სიტყვის თავისუფლება. ჩვენ არ უნდა ჩავერიოთ რუსთავიორის შინაარსში. ხო, გესმით რასაც ვამბობ. ანუ ჩვენ შეიძლება გამოვცვალოთ ფლობელი, მაგრამ არ უნდა გამოვცვალოთ შინაარსი. ანუ ჩვენი საქმე არ უნდა იყოს ეს თვითონ ჟურნალისტების საქმეა, რას გადასცემენ და რას არა. ამ თვალსაზრისით გეუბნებით, რომ არ უნდა იყოს სწრაფი და გაუაზრებელი მოქმედებები, არამედ უნდა იყოს დინჯი და გააზრებული. მე მგონი, ყველას კარგად გესმის, რომ 15 დეკემბერს უნდა მიიღონ გადაწყვეტილება საქართველოს შესახებ. ჩვენ არ უნდა შეუშალოთ ხელი ამ გადაწყვეტილებას შიდა აშლილობით. ახლა გასაგებია, ვიღაცას ძალიან უნდა შიდა აშლილობა, ვიღაცას არ უნდა მოლაპარაკება, მაგრამ ჩვენ ხო გვესმის ყველას, რომ უკეთესია ეს საქმე გადავიყვანოთ სამართლებრივ ჭრილში და ნელა აუცილებლად გავიაროთ და ყველა უფლება დავიცვათ, მათ შორის სასამართლოს დამოუკიდებლობა. გასაგებია, ბატონ ლევან, საგარეჯოს არჩევნებით მინდა განვაგრძოთ თქვენთან საუბარი. ინაშვილი შიმშილობს საქმე სასამართლოში, აგულაშვილს და ხიდაშელს არჩევნებში უხეშარევაში ძებს ბრალს პატრიოტთა ალიანსი, რომელსაც პრეტენზია აქვს ქვეყნის მთავარ ოპოზიციურ ფლანგად იქცეს და ეს როგორც ჩანს ხელისუფლებასაც მოსწონს. თქვენ თუ გიჩნდებათ შეკითხვები საგარეჯოს არჩევნებთან და თქვენი პარტიის წევრ ორ მინისტრთან, რომლებიც განსაკუთრებით აქტიურობდნენ ამ არჩევნებზე, დღეს საიამაც გავრცელა დასკვნა და ისიც გარკვეულ დარღვევებზე საუბრობს. თუ შეიძლება გისმით. ერთი რამ მინდა გითხრათ, მე არავის დასკვნას არ ვენდობი საქართველოს სასამართლოს დასკვნის გარდა. სასამართლოში ყველა საქმე მოვიგეთ, ამიტომ ეგ ლაპარაკი, რომ დაირღვა და სხვა, ეს პოეტური ლაპარაკია უკაცრავად, რა სასამართლო ამბობს, რომ არ დარღვეულა არსად არაფერი. რაც ეხება მინისტრების მონაწილეობას, ისინი მონაწილეობდნენ იმდენად, რამდენადაც ქართული კანონი ამის საშუალებას იძლევა. არც ერთი წვეთი დარღვევა არ ყოფილა, ერთი ყალბი ხმა არ წაგვიღია და ახლა ის ამბავი, რომ შიმშილობს ქალბატონი ინაშვილი, ცუდია, რა თქმა უნდა, მე არ მომწონს, მაგრამ ეს მისი უფლებაა, ის სამართლებრივადაც იბრძვის და ამ თვალსაზრისითაც იბრძვის. პოლიტიკაში ყველაფერი მოსულა, შიმშილი შეიძლება, მასობრივი შიმშილობა შეიძლება. გასაგები თქვენ თვითონ ძანეთ, რომ ცდილობ ჩამოყალიბდეს როგორც მთავარი ოპოზიცია, შეეცადოს, ეს სრულად არ არის აკრძალული, მაგრამ რესპუბლიკელები არჩევნებს უბრალოდ ვერ გააყალბებდნენ, ამის არც რესურსი გვაქვს არაფერი. მან როგორც პოლიტიკოსმა წააგო, უჭირს ამის აღიარება, უჭირს ამასთან შეგუება. მეტი არაფერი არ წამიგია და იმიტომ არ ვაღიარებ ამბობს და რა. გასაგებია, თუმცა საქმე სასამართლოში ვნახოთ რას გადაწყვეტს სასამართლო. გასაგებია, დიდი მადლობა.